მოგესალმებით სულ. ქრისტიანი გადამკიდებელი კი არ არის, შემრიგებელია. ჩვენ მთელი ისტორია რუსების გინება, რუსები და შურისძიება. ამის შედეგი შურისძიება რუსებისა ჩვენზე ქართველების ხელით. ჯერ ერთი გადავეკიდეთ ქრისტიანები რუსებს. როგორ შეიძლება ქრისტიანი ვინმეს გადაეკიდოს? მთელი აგენტურა, რომელიც ჩვენ ასე მოგსპო, რუსეთიდან არის. მთელი აგენტურა, იმიტომ რომ აღზრდილებია რა იმათი ეს მილიონერები რო შემოყარეს, მილიარდელები, პოლიტიკურ დაგვისეს სააკაშვილი 2000 ხელი ჩაკიდებული არ გახსოვთ. ავროვი მოდის ხელი აი ვანო ხელი ჩაკიდებული დასვეს ეგა. და ის ჩაანაცვლეს ედიკას უთხრეს წადი. ხელი მოკიდეს ხელი. არ გახსოვთ ეგა? პირველ ეტაპზე ხო დაწანწალებდა კრემლში. მე რაღაცა ხო ეს ამბიციები შეეპარება ადამიანს და გადაბირებები მე გადაუდგა. რა ის გადადგომა? თალიანად რუსულ სივრცეში არის დღესაც მიშა სააკაშვილი, კაცო, აი ამაზე ეჭვი გეპარება თვინმეს. სულ ამას არ ვიძახი. იმან აღზარდა, იმან ფიცი დადო, ბიძამისი კაკების. ეს როგორ შეიძლება აი ეს ტიპი რომ მოვა საქართველოში? ჩვენ ევროპას გვაზიარებს და ჯერ ევროპა 64 ჩემთვის არ არის. ეს ხომ შემოგდებული იყო მხოლოდ იმიტომ რომ აყოლოდა ხალხი და დაესაჯა ამას ესა და ამის შედეგად ოკუპაცია მოიხდინა რუსებს, რაც ბრწყინვალედ გაკეთა ედიკას დროს და დააგვირგვინა სააკაშვილის დროს. მე ეს გადაისროლეს უკრაინაში. და როგორ ახლა კრემლის გარეშე უკრაინაში ან პასპორტს ვინ ჩამოგართმევს, ან ვინ აღიდგენს. ეს ხომ პუტინის გამოსვლა ერთ-ერთ აი დღესაც უყურებდი ამას, პუტინმა პირდაპირ თქვა რომ პასპორტი მიეცით სახელითა და მამის იმით მოიხსენია მიშა სააკაშვილი, ინტონაციები იყო სიყვარულით სავსე. ეს ის პუტინი აღარ იყო ყვერებით დავკიდეფო რო თქვა 2008-ში. მაშინ გაიბუტნენ, მაგალითად მე დათქვი რომ გავიბუტოთ ახლა და შეგაგინო და მე ისევ შევრიგდებით. ეს ხალხი კაცო მოტყუებულია. სააკაშვილი არანაირად არ უღალატებს ინტერნაციონალურ იდეებს, რუსულ იდეებს. არ შეიძლება, როგორც ედიკა ისე გარდაიცვალა, რომ რუსული იდეებისთვის არ უღალატია. და შეწირა მთელი საქართველო. ასევე თუ გონიათ უკრაინა ევროპაში წავა, ძალიან ცდებით. გეოგრაფიულად არის არა, საბჭოთა კავშირია. ჩვენ ცხოვრობთ საბჭოთა კავშირში ხალხო, კაპიტალისტურ საბჭოთა, ხო ჩავწერეთ ერთი ჩანაწერი ასეთი. და ლიდერები ცეგენი არიან აზერბაიჯანში, ყაზახეთში, უკრაინაში. ზელენსკი ახლა იქ ამერიკიდან კი არ არის გამოგზავნილი. კურსების გავლა, ეგ არაფერს არ ნიშნავს. კურსები იმიტომ გაიარო რომ მოატყუო მოსახლეობა, რომ მაგარი ამერიკელი ხარ. კაგებემ გაგატარა კურსები. და შედეგიდან ავიღოთ, რა არის შედეგი დღეს საქართველოსა? ტერიტორიის დაკარგვა, რუსების გაბატონება. და ბრწყინვალედ გაართვა თავი ამას რა. სააკაშვილმა ხალხის მიერ დაწუნებული სააკაშვილი უკვე უთხრეს კარგი, შეიმეცნეს. შემეცნებულია ხალხის მიერ სააკაშვილი და კრემლს ეს აღარ მოეწონა. და ახალი ილუზია შემოგვიგდეს. იატაკქვეშ და ბიძინა ამოაკლდეს. ესეც შეიმეცნება საქართველოს მიერ და გაწევენ. შემეცნება დაიწყო ბიძინასი. ეს ყოფილა მტერი, ხო წავიდა. ამიტომ კი არ მოკლავენ. იმიტომ რომ ერთგულები არიან, ედიკა ერთგული იყო, ბიძინა ერთგულია. ვინც არ არის ერთგული, ორგული მას კლავენ. დუდაევი გამსახურდია ერთგული არ იყო, ვერ გადაიპირეს. კი ყავდა შევალე სენგეშიო, მაგრამ აღარ ენტრენ მაგას, გააგორეს. გაიცა ბრძანება, ლიკვიდირებაც. და სააკაშვილი ბედნიერი სახით დაწანწალებს. ზეით, ქვეით, მიდის, მოდის, სივრცე გახსნილი აქვს, ფული აქვს, ყველაფერი აქვს. არ ვიცი, ნუ როგორ რანაირ კაც არავის სიტყვას არ სვამს. ახლა ხან გუბერნატორი იყო, ხან ეხლა საერთოდ ხო იცით რომ უკანასკნელ დროს დაინიშნა ეგ რეფორმების კომიტეტის, აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარედ. დააკვირდით რეფორმები. ვის სასარგებლოდ რეფორმები? კრემლის სასარგებლოდ. ზარამარა ჩადის ზელენსკი პუტინთან პირდაპირ უთხრა პუტინმა დაანიშნე კაცი. მიეცით პასპორტი. პუტინის ამოგიღეთ და მოგცემთ რა სიძახის პუტინი. ეს ხომ არ არის ჭორი. პუტინს მოусმენთ. მიეცითო რა პასპორტი, მოქალაქეობა დაუბრუნეს. ვინ განაგებს მაგ ტერიტორიას 22 მილიონ კვადრატულ კილომეტრს რო ჩამოვაკლოთ, რამდენი იყო სადღაც 120,000 კვადრატული კილომეტრი ბალტიისპირეთის სამი ქვეყანა მოიაზრება. ეს არის დღევანდელი საბჭოთა კავშირი. ბალტიისპირელი ნამდვილად გავიდა. დაგავორი ამას ეს უკვე პირდაპირ როგორ კი დაიწყო გორბაჩოვ მოაწერეს ხელშეო. ეს გავიდა უმტკივნეულოდ ყოველგვარი სისხლის გარეშე, არავით არის არეულობა იქ არ ყოფილა და ევროპის ოჯახში შევიდა ბალტიისპირეთის სამივე ქვეყანა. მაგრამ დანარჩენები ადგილზეა. ეს მუსულმანური იქნება, კავკასია იქნება, უკრაინა, ბელორუსია, მოლდოვა, ეს სულ ყველა საბჭოთა კავშირია. და მას კრემლი განაგებს. კაპიტალისტური და თავის ხალხს სადაც უნდა იქ დანიშნავს. აი ახლა ის რო წამოსკუპტა ახლა უკრაინაში რეფორმატორი დიდი რომელიც აყავს კლისთენე და რომელიც ამყავს კიდე დრაკონი ესა ხო ბერძენისენი იყვნენ ესენი დრაკონის კანონები ცნობილია და კლისთენეს რეფორმები საბერძენის ისტორიაში
რომელი სამყავს ესა რომ ამან განახორციელოს რა რეფორმები უნდა იმას გააკეთეთ არ გააკეთეთ საქართველოში დავიჭიროთ ყველა ფულიანი კაცი და ააქოთო სიტუაცია და აკოთების შედეგად მთლიანად მოხდეს ოკუპირება უკრაინისა და ხალხმა რომ ეს გააკეთოს აი ნახავთ თუ ეს არ მოხდება და შესაბამისად ძალიან დათბა ამათან ურთიერთობა აღარაპირებს ყვერებით დაკიდოს ხეზე სააკაშვილი ეს ეტენება მაგრამ და არ გამოვრიცხოთ რომ კრემლმა გადაწყვიტა საქართველოში თეთრ ცხენით შემოაჭენოს სააკაშვილი მანამდე მოამზადებს გარემოს მანდ რომ მიშა როგორც ედიკა დაუბრუნა საქართველოს და ჩაახუტა ხო გახსოვთ ედიკა როგორ დააბრუნა კრემლმა წაიყვანა ყველა აგინებდა ბოლოს ისეთი სიტუაცია ჩამოვარდა რომ გამსახურდიას გადაუდგნენ თოფობანა ატყდა და მამა და მარჩენლას აეროპორტში სულ ყველა დახვდა თვით ზვიადისტებიც კი ხო ზვიადის აღზრდილები ჭანტურიები და ირაკლი წერეთელი და ეს ვიგინდარები და კაკო ასათიანები და ეს ხარახურა ხალხი ესენიც კი დააჯდნენ და ბაბუს უძახდნენ პარლამენტში დაისვეს გამყიდველები თვით შემოირიგა ზვიად გამსახურდიას ოჯახი და შვილი განსაკუთრებით გიორგი გამსახურდიას პოსტი მისცა პოლიციაში რომელიც საერთოდ ახლა არ ჩანს ეს შევარდნაძის სამსახურში იყო პოლიციის უფროსი იყო გიორგი გამსახურდია ედვარდ შევარდნაძე რო პრეზიდენტი იყო რაზეა ლაპარაკი ცოტნე კი უთანხმოების გამო მოსკოვში დარჩა ეს პუტინთან იყო კარგ ხანს და პუტინის აპოლოგიას ეწეოდა მე რა ვიცი რა გადაუბრუნდა რომ შემოვიდა მან მაგ ტერიტორიაზე დაიჭირეს და ერთ წელი თუ ორი წელი ციხეში გაატარეს გააუბედურეს გამოიყვანეს მე ისევ დაჭირეს და სადგდი ახლა 5 თვე კაცმა არ იცის საწყალი რატომ ხდება ესე იმიტომ რომ მაგ რეგიონს აკონტროლებს რუსეთი კავკასიას რუსეთი აკონტროლებს დღესაც სამხედრო შენაერთები დგას ჩვენ ტერიტორიაზე საქართველო ოკუპირებულია რა განაპირობებს ამას ქართველი ერის უტვინობა ვერ გაარკვიას რუსეთთან ურთიერთობა ამიტომ მოსახლეობის დამჯელად ყოველთვის რუსებს ყავს თავისი გამოწვრთნილი ოფიცრები და კაკების ისენი ედიკაც ესეთი იყო გამონაკლისი იყო გამსახურდია მაგრამ მაინც გააკეთა გამსახური აურია და ხალხი გადაიკიდა და არაცნობი ერთმა მაინც ხა ეს არ იყო არც პარტიული მოღვაწე არაფერი მაგინებელი რა როლი შეასრულა გამსახურდიამ დედის გინება რუსების ესეც საქმეა აგინე ხალხი ამიგდა მე დედას გიტირებ რუსებს დავანახოთ რომ ქართველებს ვეზიზღებით ეს დაანახა გამსახურდიამ რუსებს როგორ ეზიზღება ქართველებს რუსები ეხლა გვიანი არის თიძებენანი დაანახა აფხაზებს დაანახა ოსებს მე რეცის მე ვერ დააჯერებ აფხაზს რომ ქართველი მისი ძმა არის ამას ქრისტეს გარეშე ვერაფერს ვერ დააჯერებ ეხლა რომ გავიდა დრო ეხლა იძახ რუსებთან ვერ არ მიგიღებს გამორიცხულია არანაირად ამიტომ რუსებს ყავს თავიანთი ხალხი საქართველოსთან იქ მილიონი ქართველი ცხოვრობს ძველი ინტელიგენტები იქ არის ასლანა მასლანა კუსლანა ყველა იქ არის იგივე გიორგაძე იქ არის თავი იქ არ შეაფარა აი ეს კაკების თავმჯდომარე ბოლოს ედიკამაც რო წაუცეკვა ევროპისკენ ევროპული განდაგანა რო შეამჩნია სიმწიში აბა ლაფატკაზე დადეთ ეგ კაცი აკოთა წახავ და გამოიმიჩაკიდეს სააკაშვილის ხილი და ბაბუ შენ წადის სახში ეს დასვეს მაგრამ ბაბუ იმის გამო რომ დიდი დამსახურება ქონდა კრემლის მიმართ ხელშეუხებელების იმუნიტეტი მიცეს ყველა მის ოჯახის წევრებს პირიქით კაპიტალისტურ სისტემაში ჯოხტაბერიძე მილიარდელად მოგვევლინა მათ და რა თქმა უნდა ედიკიჩებს აფინანსებს ასე რომ ის ედვარდი რო დაარქვა სააკაშვილმა თავის შვილს ნათლია მისი ედვარდი იყო არ მოვიტყოთ რა თავი რა ამიტომ მე არანაირად არ მიგვეს ერთი რესპუბლიკანა ყოფილი საბჭოთა ქვეყანა არის ტერმინებია შეცვლილი ეგ სივრცე მაინც საბჭოური სივრცე არის და არაფერი მანდ ცნობიერება არ დანგრეულა ამიტომ არ გაგიკვირდეთ რომ ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში პრეზიდენტი დაიკვა მაგალითად ლუკაშენკო დაინიშნოს თქვათ სასომხეთის პრეზიდენტად ეს არ გაგიკვირდეთ ეგრე იყო საბჭოთა კავშირში მაგას ერთიანი ოჯახი იყო ამიტომ არ არის გასაკვირი რომ საქართველოს პრეზიდენტი ყოფილი ინიშნება გუბერნატორად ერთხელ ეხლა კიდე რეფორმების პრეზიდენტს დაქვემდებარებული რეფორმების აღმასრულებელი ჯგუფის უფროსი ხელმძღვანელი არის რეფორმების დააკვირდით და რა რეფორმებს გაატარებს კაკებებს რა რეფორმები აქვს იცი ააქოთა სიტუაცია ყველანი ციხეში კაკების რეფორმები ცნობილი ედიკა რომ მოვიდა მჟავანაძის მერე სუციხებით გააფსო ხალხი გადაუკედა ტალონებზე დასვა მოსახლეობა ედიკას მოყვა ტალონები ტალონი შაქარი ტალონი კარაკი ტალონზე შაქარი ტალონზე პური არ იყო მე მგონი ტალონზე და ტალონები იყიდებოდა და ფულს აკეთებდა ხალხი დაამშია ხალხი ისედაც მჟავანაძეს დროს ხო იცი რომ ესეთი სიმღერაც დადიოდა ხო სანამ იყო ვასილავო ჯიბე იყო გავსილავო
მოვიდა შევარდნაძე, შარვალი გვაქვს ჩავარდნაძეო. ისეთ დადიოდა მოსახლეობაში. შევარდნაძე შემოვიდა 73 წელს. და ემთხოვდა მაგის მოსულ ჩილეში პინოჩეტის მოსვლას. პინოჩეტი, რომელიც ახლა ხან გარდაიცვალა, ხო 2006 თუ რაღაც წლები იყო. აი ხანს კი ცოცხლა. აი ეს ხუნტა რო იყო რა ჩილეში, პინოჩეტმა რაც გააკეთა და სხვათა შორის ძალიან გადუდგა მაგას მერე დუმილი გამოაცხადა მარკესმა და მერე დაარღვია ერთ-ერთი რომანი თოლსენ პატრიარხა და რაღაცები რო დაწერა. შემოდგომის პატრიარქი იგულისხმება. აი ეს თუ კარგად ვერ გამოვიცანეთ ჩვენ. ვინ გვასწავლის ყველაფერ ამას ხედვას? რა უპირატესობა ქრისტეს სხვა წარმოდგენებთან ერთად უდიდესი ნათელი გონების ავტორი არის. სული წმინდით გვაძლევს ჩვენ იმ რეალობაში, რომელშიც ჩვენ ვყოფებით, ზუსტად გავსაზღვროთ რა და როგორ და არ მოვტყუდეთ. საქართველოს ხო ამტუტა სააკაშვილმა. ხო ეს სიძულვილია. ფონი რატო არის იცით ესეთი? იმიტომ არის რომ საქართველოში არის ნაციონალისტები და სააკაშვილი ინტერნაციონალისტია. საბჭოთა კავშირი კაკებ ინტერნაციონალურად ზდიდა ხალხს, ერთიანი SSR-ი ჩვენია, სამშობლო საბჭოთა კავშირი ეს ჩვენია. ესე ზდიდა და ქართველები არ ეგუებიან ამას. მოსახლეობა მწერლობის ნაწილი თუ ისეთი შკურნიკები არ არიან და დღესაც საქართველოში უბედურება იმიტომ არის რომ ნაციონალურ უჭირავთ, არც ევროპა უნდათ, არც რუსები არავინ. რაღაცა ნაკვეთი უნდათ ქართული და საქართველო და ქართული გენი, ქართული მიწა, ქართული ეს, ქართული ფეხბურთი, ქართული სპორტი, სულ ქართულია ხაზგასმა. და სახელმწიფოს ცნებაში ეს წინააღმდეგობაში მოდის. სახელმწიფო კოსმოპოლიტური ინტერნაციონალური ცნებაა. აი ამიტომ არის სიძულვილი რუსების. და ყოველთვის აწყობთ ესეთი ხალხი, შემოვიდეს ეგა და აი ეს ნაციონალისტები დაასაჯოს კაკების მიერ შემოგზავნილმა ინტერნაციონალისტმა. ედიკა მის გააკეთა და სააკაშვილმა ეს გააკეთა. ამას გაუკეთებს უკრაინას. და მე მიხვდებით. და ვინც ნაციონალისტია, იმას იშორებს კრემლი. დუდაევი გამსახურდია. ეს არის ნაციონალისტები იყვნენ. აღმერთებდნენ თავიანთ ერს, გენეტიკას, ისტორიას, წარსულს. გამსახურდი ესეთი იყო. დიდი ასოებით ნაციონალისტი იყო. ქართველი აიყვანა როგორ დონეზე, აი როგორც იაპონელებს იაპონელი და გერმანელებს ჩვენი რასა, არიული რასა, დანარჩენი გავანადგუროთ. გამსახურდია სოქონოდა. შეიძლება ატომები არ მე გადაულიდა სუყველას. არა. ქართველობას აწვებოდა და უკვირდა რომ ბიჭო, საქართველოში ქართველები არა ვართ. აი და ამან პესიმიზმში ჩააგდო. ეს ქართველობა და არ აყვნენ ქართველობაში მასიურად. იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ინტერნაციონალად იყო აღზრდილი მწერლობა. ამაშუკელები, მთელი ამბები, ესენი გადაუდგნენ, ჩანსხუჩარკვიანები. ესენი ინტერნაციონალისტები იყვნენ და მერე რო გადმოჭდნენ დანგრევის მერე ნაციონალისტში ამან არ გაიკარა გამსახურდია ამხილა. და კონფლიქტიც ამან გამოიწვია. შესაბამისად გამსახურდია მოიშორეს და ფაშისტი დაარქვეს. პროვინციული ფაშიზმი. ედიკა პროიმით შემოვიდა რა. გიორგის სახელით მონათლული და აჩოქა ხალხი და როგორც თქვათ საული ისე შემოვიდა და სამუელი შიოლაშვილი. სამუელი შიოლაშვილი, ღმერთმა უთხრა ეს სამუელი შიოლაშვილი ნათლავს და ხელს ასხამს საულს შევარდნაძეს და პირდაპირ გაგებით ჩინარს და საულად იქცა. საული რასაკეთებდა. ასე გადაიგდო ის მერე ჩვენი საული და მოვიდა აგერ ვინ? სააკაშვილი მიშა, მიხეილი, თავარანგელოსი. რა გააკეთა მერე მაგან გახსოვთ? მოჩვენებითი კოსმეტიკა მოატყვა დასავლეთი ფულები მოდიოდა დასავლეთი ხო მოატყვა კაცმა. მაგრამ მოატყვა, იცი რა ამხელა ფული ჩაიდო. საბოლოო ჯამში კრემლის რაღაც განსახლებებს ხანდახან ბრიყულად განაცხადებს სამღვდელოებაც. ერთ-ერთმა მღვდელმა თქვა რომ ჩვენ მართლმადიდებელი ძმები 150 მილიონი გვყავს აგერო. ვინას დაგვაკლებსო. ბრიყმა წამოწდეს მე ეტყოდნენ რომ ესეთ რამები არა თქვა რა. ჩვენ ხალხი ილუზიაში უნდა შევიყვანოთ. ამიტომ საქართველოში პოლიტიკოსებს და რელიგიურ წარმომადგენლებს ილუზიაში შეყავთ. პოლიტიკური თვალსაზრისით პოლიტიკოსებს და რელიგიური თვალსაზრისით მართლმადიდებლებს. ილუზიას აძლევენ სამოთხისას. და სამოთხეზე წარმოდგენა არავის არ აქვს, იმიტომ რომ სამღვდელობაში გაბატონებული არის უშიშროების კომიტეტის ყოფილი თანამშრომლები დაუსწრებლად ან მათ მიერ განწესებულები აღზრდა განათლებას მიცემულები, რათა ეს აღზრდა განათლება ქართველების დასაქცევად იყოს, რათა ეს ტერიტორია გაუთავისუფლდეს რუსებს. თუ ქართველი არ დაანებებს ქართველობას თავს, ჩვენი შეცდომა რა არის? ქართველობა. ალღო ვერ აუღეთ რომ რუსებთან სწორი ურთიერთობის შედეგად ტექნიკური ურთიერთობის შედეგად მოგვეპოვებინა ნდობა და ნელ-ნელა როცა ნდობას მოედო, როცა მშობელთან შვილი ნდობას მოიპოვებს მშობლის თვალში, უღებს კარებს, ჩაკეტილ კარებს. ჩვენც ესე დაგვთავდანებას და გავიდოდით ნელ-ნელა.
ახლა კი მათხოვრებად ვიქეცით. რუსმა გადაგვიკეტა ყველანაირი საშუალებები. თუმცა ეკონომიკურად ეგ არის გაბატონებული მათ. ყველაფერი რუსულია მათ. ყველაფერი. გამდიდრებული ვინც არის რუსეთიდან შემოყარილი ხალხია. როგორ შეიძლება ამებმა ქართველებს კაი რამე გაუკეთოს? ამოცანა ის არის რომ ქართველი გენეტიკური წარმართული მე ვიტყოდი, ერთთაყვანიფცელური გაგება დამსხვრეული იქნას და ქართველი შეჭამს. თორე ასეთი განცხადებები ქართველები, ჩვენი მამა პაპანი, ეს არ ეწერება მსოფლიო სახელმწიფო სისტემაში. არც ერთი ქვეყნები აღარ არის ეროვნული. იყო და აღარ არის. თორე სახელმწიფო ეროვნული ცნებით არ უნდა იყოს შემოფარგლული. კანონი უნდა იყოს ყველასთვის. განსხვავებით ფერისა, იმისა, ყველა თანასწორი უნდა იყოს და არანაირი უპირატესობა საქართველოში ქართველს. თუმცა მართლა არ აქვს უპირატესობა არანაირი, მაგრამ როგორი განცხადებებია? მამა პაპის ისტორიის ცოდნა, სამაგიდო წიგნები ისტორია უნდა იყოს, ჩვენი ქართული და ისმეს ამას აზერბაიჯანელი მოსახლეობა მათ. ისმეს ერთი სული აქვს საქართველოში მაცხოვრებელ სომხებს და თათრებს, როდის შემოვა რუსები მათ. იმიტომ რომ რუსებთან ისინი კარგად გრძნობენ თავს. ჩვენთან შევიწროებულები არიან. იმიტომ რომ ისმენენ სულ ქართული მიწა, ქართული პამიდორი, ქართული კიტრი, ქართული ესა, ქართველობა. სულ ეს ესმით. მოდიდან უგახიზიანთები. ასე რომ აი ამით დაიქცევა, როგორც დაიქცა ბაგრატიონების საქართველო და მას წინ მიუძღოდა ქართულ ბაგრატიონული მართლმადიდებლობა. ლიკვიდირებული ხო იყო? კომუნისტებმა ინტერნაციონალიზმმა გადაარჩინა საქართველო. ინტერნაციონალიზმში უკვე აღარავინ არ ეძახდა სომეხი ხარ, თათარი ხარ, შევიწროებას ადგილი არ წახალისება იყო ყველასე ამათი. და თავს არავინ არ გრძნობდა ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად. და შიგნით რა იყო ახლა ეს ანტაგონიზმი, ეს არასოდეს არ მოიხსნება ცოდვილი ბუნების გამო. მაგრამ ვინ გაბედავდა სასამართლოზე ანიმაციაში, შენ ახლა სომეხი და ქართველი, მხოლოდ გამართლდეს ქართველი, იმიტომ რომ ქართველია. და დავადანაშაულოთ სომეხი, იმიტომ რომ სომეხია. ესეთი რამე არ შეიძლებოდა. თელიბას გამოიწვევდა მოსკოვში ჩივილები წავიდოდა. მოსკოვი კი ინტერნაციონალებს ავრცელებდა. საერთაშორისო ენა რუსული იყო. მაგ სივრცეზე საერთაშორისო ენა რუსულია. როგორც რაღაც ევროპა ესეთ ქვეყნებში არის ინგლისური. თუმცა ყველამ არის ის მაინც, საფრანგეთში ყველამ კი არის ინგლისური. ან ევროპაში ყველამ კი არის ინგლისური. ეს განათლებაზეა და ნდომაზე, თორე რა ეშმაკათ უნდა ახლა, ასევე რუსეთში ყველამ კი არის ინგლისური. რა სჭირდება ინგლისური, რუსული ენაზე სწავლობს ყველაფერს. მართლა ახლა თავი მოვაწონე, ქართველები კი არ არიან, თავს რო აწონებენ რუსულით, ინგლისურით, ეს ვიცი, თავში არაფერი არ გიყრია და პოლიგლოტი სააკაშვილად დედაუტირა მოსახლეობას, ჩააბარა რუსეთის ტერიტორია და წავიდა უკრაინისგან, ეხლა ცდილობს ეს ჩააბაროს და ჩააბარებს. ახლა ზელინსკიც მგონია, ახლა მართლა ჯამბაზი ზელინსკი პრეზიდენტი, ხალხი ხო დებილი არის. გამოიყენებენ ხალხს და შემოუცურებენ. არ გაგვიკვირდეს თეორიაში. მაგის მატარებლები გარიხინებულია, მაგრამ მატარებლები რო გაირიხინებს, ისევ შემორიხინება შეუძლია. იმიტომ რომ გვალია დედამიწა. ჩაპაევისა და პეტკასი არ იყო ზემრაკრუგლია დაგონი. წავიდოთო ჩაპაევი რო ემნება პეტკას და რატომო და ზემრაკრუგლია დაგონი. ზუსტად ეს მატარებელი რო გარიხინდა მაგისი, ეგარ შერიხინდა იქა და იქიდან შეიძლება შემორიხინდეს საქართველოში და ამასობაში ნიადაგს ამზადებენ მანდ. ხომ მიდის მანდ ანტიბიძინისტობა, ანტი რაღაცა ნაცმოძრაობა, ანტის და ნელა მოსახლეობა მიშა ეგეთი იყო, მიშას დროს პენსია ჰქონდა უკვე გაისმის ჯოგისგან, მიშა მაგარი იყო, გადავიდა მიშისკენ, სხვათა შორის არა მარტო გუბაზა. მაგონებს ეს ძალიან მაგრამ მაგონებს გამსახურდიას პერიოდს. ნელა რო გამსახურდიას მოშორდნენ და გადავიდნენ ხოშტარიები, ისინი აქეთ მხარეზე, პუტჩისტებთან, ედიკასთან. და აქებდნენ და კვარაცხელია რო გადმოვიდა და გოშია დაუძახეს. იქ გახსოვთ ეგა? ეხლაც იგივე არის. ჯერ ედიკას აგინებდნენ ზვიადისთან და მერე უკვე გადმოვიდნენ აქ და ზვიადის გენება დაიწყეს. სააკაშვილს აგინებდა, ვინც ყველა აგინებდა სააკაშვილს, ნელა იხივლება სააკაშვილით. და ეს კარგი манипуляция არის, როცა ასეთ პიროვნებას გიჟათ რო არის ცნობილი და თქვენ ქვეყანაში დევნილი და დაპატიმრებული, სხვა ქვეყნის წარმომადგენელი ევროპული ქვეყანას ტერიტორიულად ევროპა არის, უკრაინა ნიშნავენ ასეთ რეფორმატორად, ხო? ხუმრობთ ეს სიტყვა რეფორმატორი. ამის ხელით გააკეთებენ, ააკოთებენ სიტუაციას, რათა მერე სააკაშვილი ისეთვე შეიზიზღოს უკრაინა, როგორც საქართველოს შეიზიზღა. მაგრამ ამასობაში საქართველოში ისე წავიდა პოლიტიკური ვითარებები, რომ ნოსტალგია ამ სააკაშვილის მიმართ ძალიან ბევრს. გარდა იმ ხალხისა, ვისაც პირადი წყენა აქვს ციხეში რო იჯდა, ამაშუკელე ბიზნესები რო წაართვა. ნელა მოსახლეობის გული მოგებულია. ამასაც ვაკვირდები. პენსიონერი რო დარეკავს და იცით რა არის, მიშას დროს რა დამატებები მქონდა რაღაცა და ეხლა აღარაფერი აღარ მაქვს. აბატონო, გაიზრდება ეგ.
ჩვენი ერთ დღეს კრემლი შემოგვიგზავნის მაგას და ჩაგვახუტებს რუსებთან. თეორიაში ეს არის, მე თეორიას ვლაპარაკობ ახლა. პრაქტიკაში როგორ განხორციელდება ეს ღმერთის საქმე, მაგრამ თეორია უამრავი არის. მაგრამ ლოგიკაზე გაწყობილი თეორიაც მისაღებია. ახლა ველოდებით შესრულდება თუ არა ესა. ყველაფერი ისე მიდის, უნდა შესრულდეს. ან უნდა დაიქცეს საქართველოს. ჯობია შესრულდეს, ვიდრე დაიქცეს. ახლა დაქცევას და გათათრებას ჯობდა რაც გააკეთა ერეკლემ რუსებთან ტრაქტატი რო დადო და შევეტენეთ. სამაგროდ ფიზიკურად გადავრჩით. ახლა გაწყვეტას არ ჯობია ისე რუსებთან ვიყოთ, აი გაწყვეტას შიმშილობით. ასე რომ კარგიც დავინახოთ და ნუ ვიქნებით უაზროდ ნაციონალისტი ქართველები. ეხლა რო არიან დამოუკიდებლობა რო გონიათ რომ დამოუკიდებლები არიან და ერთმანეთს რო აბრალებენ ვინკაკებ ბიჭო მთელი საქართველოს ცნობიერება ეს რუსეთის აგენტურა არის და ერთმანეთს როგორ აბრალებენ იცი შენახა ყველა ესეთია ყველა სანამ ევროპული ცნობიერება და ღირებულება რწმენა არ გაბატონდება მან ჯერ ერთი მართლმადიდებლური ცნობიერება ყოვლის მომცველია მან ეს რუსული ცნობიერებაა ეს რწმენა რუსული რწმენა არის არაფერი ქართული არ არის რას გვატყუებენ რომ ყველაფერი წყარო, სულ ყველაფერი ფინანსებიც კი რუსეთთან არის. ისინი აფინანსებენ, ისინი. აბა ბიძინა კი არა და ქართველები კი არა. იმათია ფინანსები. ეტყვიან დააფინანსე. გადაუსხი ისა. გაუზარდე. აბა ახლა ვინც გამდიდრა ბიძინა ახლა რა გონიათ ის არ აკონტროლებს სიტუაციას. ბიძინა რა იქ მართლა ის ჩაის კი არ კრება და მაგით კი არ გახდა მილიარდელი. რუსეთსა და გამოატანეს ეს ყველაფერი. და თუ ახლა ამან ნაბიჯნაბიც გადაუხვია დენდროლოგიური ცნობიერებით და იხტიანდრული რაღაცა გამოხტომებით, მაგასაც ესე ეტყვიან, როგორც ედიკას, ახლა ისე წაიკუტა სახში. თუ გინდა რომ შეგინარჩუნო ყველაფერი. ედიკას ხო შევნარჩუნეს. ამიტომ არის ეს კაცი ჯერ ჩუმად. ჯერჯერობით ამისი მოვალეობა არის. ისეთ კონდიციამდე მიყვანოს მოსახლეობა, რომ ხალხ სანატრელი გაუხდეს სააკაშვილი, როგორც სანატრელი გაუხდათ ედვარდ შევარდნაძე და გახარებულებმა ჩაიხუტეს და რით დამთავრდეს 2003 წელს? ისევ არეულობით. ეს კი მთლიანად საქართველოს აი როგორც სუბიექტს ჭრილობა გახსნეს სისხლს აცლის და ეს უნდა რუსებს. აი აშკარად ვიტყვი რომ რუსეთს უნდა ეგ ტერიტორია. ქართველები არ უნდა. ახლა გონიერება იქ უნდა მოუხმოთ როგორ დავიტოვოთ ტერიტორიას და თან ტერიტორიაზე ჩვენ ვიყოთ. აი ასეთი ტიპები თუ მოვლენ გვეშველება. ჯერჯერობით გამოშტერებულები არიან რა. ამიტომ არის სულ ესეთი ჭირი 30 წელიწადია. ხოც ვაჟლეთ და ახალგაზრდებს ხოცავენ. დაიტოვე ახლა 80 წლის ხალხი და ყავდეს იქა თუ ახალგაზრდა არ იყულა მან 20 წელსა და 18 წლის ბიჭები ჩაალაგეს მიწაში. ედიკამ აფხაზეთში, სააკაშვილმა სამეჩაბლოში. იცით რამდენი ციფრები ეგა? სულ ცოტა ერთი ორივე ერთად თუ 400.000, 200.000 ისია როგორც არაფერი. 200.000 18 წლის და ზემოთ ბიჭები მიწაშია. ეს გენოფონდი გაწყვეტილია. ვინ შეავსებს ამას? სულ პირტიტველა ბიჭი, აი რისთვის? რაღაცა იდეა ქართველობა ჩვენია ესე კრეტინიზმი. რუსეთის არის ეს რუსეთის ის ხო არ გეტყვის ესე კონსტიტუციაში არ წერია მაგრამ ვერ ხვდებით ناقოფით გაიხედეთ გამოიხედეთ ჯარების ადგას აბა გაგახე ოსები ფეხებზე კიდე ბიჭო ქართველი არ უნდა რუს და ოსი უნდა არ გამაგიჟოთ რა საწყალი ოსიც რომ მოტყუებულია გაგვთიშა რა კავკასიელები რუსმა გაგვთიშა აფხაზი დაუპირისპირა ქართველს ოსი და ესენი ხო ძმები არიან უბრალო ვიდრე რუსები ოსი აფხაზი ქართველი ეს ერთი ტომი ერთი ის არის ოჯახი არის კავკასიელები არა მარტო ჩეჩნები, ინგუშები, ქისტები, სომხები. ეს კავკასიის ცნობიერება სხვა არის. სულ სხვა არის რუსული. რუსე გარეგნობით, გენეტიკით სხვა დააკვირდით. გარეგნობით აფხაზი ქართველს აგავს, ხო? სომეხიც ქართველს აგავს, ოსიც ქართველს აგავს, ქართველი ოსს აგავს. და რუსიც სრულიად განსხვავებულია გენეტიკით. ქალებიც, კაცებიც. ამიტომ ეგ ტერიტორია რუსებს უნდათ. არ უნდათ დაუთმონ დასავლეთს. ქართველი ხო არაფერს დამკავებელია. ქართველი ვერ შეინარჩუნებს ვერაფერს. ვიღაცასთან უნდა იყოს, ისე ვერ შეინარჩუნებ. და ვართ ესეთ სტაგნაციაში 30 წელია და ამასობაში ეკონომიკური გაჭირვება მატულობს და მოსახლეობა იღუპება. დარბიან, გამორბიან ვირუსებით ახლა არ გაწყვეტილა სახელმწიფო და რატო გავწყდებოდით ჩვენ? ვთქვით რომ არაფერი არაფეთქდება მან და გახურებაა ესა პირიქით მართლმადიდებლობა დაიწერს მე ქულებს რასაც ახლა აკეთებს და თუ ვინცობა ესეც ვთქვით რომ თუ კრიტერიუმად იქნება საქართველოს გვატყუებს სოფლიო თუ არა მეთქი. თუ არ გვატყუებს მართლმადიდებლობას დედაეტირება, მაინც კარგია, ჩვენთვის ორივე კარგი იყო და მართლაც ორივე კაია ჩვენთვის. მართლმადიდებლობას დედაეტირებოდა იმ შემთხვევაში თუ მართლაც დაეფინებოდა ხალხი ამ სიჯიუტეს გამო, მაგრამ არ მოხდა. ესე იგი მეორე ჭეშმარიტება წარმოაჩინა საქართველოს. ევროპა, ამერიკა იტყვება. ვინც იტყვება, არის ვინ დავარქვა დასავლეთი. გაბერეს ეგა და მთელი ამბავი გაგვაშეშეს რა და
ამ ვითარებამ ვიგინდა რა ქართველმა პოლიტიკურმა ისტაბლიშმენტმა გამოიყენა და დღესაც ჩაკეტილი ყავს მოსახლეობა. რითაც მაგარ ეკონომიკურ დარტყმას აყენებს. ეს არის მითითება ალბათ. უცნაურია, ხო? დააკვირდით რუსეთმა დაკეტა ეკლესიები და მაინც იქ ვირუსი მაგრამ აფეთქდა. აფეთქდა ვირუსი ესა და სწრაფი გადამდებია და პროვოცირებას უხდენს იმ დაავადებას, რომელიც ორგანიზმშია და ისაკლავს ადამიანს საბოლოო ჯამში. ვირუსი არ კლავს. ვირუსი პროვოცირებას ახდენს. დაავადებისა, რომელიც გვამშია და ის კლავს. ტუპერკულოზი იქნება, ეს რაღაცეები იქნება, მაგრამ ისაც მოხუცებს. სუსტი რო არის და აღდგენითი ისენი რო აღარა აქვს. ეს ხო უკვე ცნობილია. ხომ ამას ვიძახდით თავიდანვე. სულ თავიდან თუ გახსოვთ. და დაველოდოთ აბა სიტუაციას მეთქი და მე აი ქართველებზე მქონდა აქცენტი, აი ექსივრცე ამხელს ყველაფერი ამას მეთქი. ამხილა, საქართველოს ამხილა. მაგრამ აი ახლა რატომ არ იფხეკენ ყურებს საქართველოს მე გადაიტანა ნოემბრიდან მოყოლებული ძალიან ბევრმა ეგ მოიხატა ეგ ჭირი ვიღაცები გადაყვნენ მაგრამ ბევრმა ეგ დაავადება მოიხატა როგორც ევროპაშიც ბევრმა მოიხატა ეგ მაგრამ როცა ეს დაფიქსირდა რაღაცა როგორც რაღაცა იდეა აკანკალდა ყველა მოიხატა თითქმის ყველა მოიხატა ეგ ნოემბრიდან გრეალებს ეგა ნოემბერი დეკემბერი იანვარი თებერვალი ახლა რო გამომიცხადა ეგა და მიკეტა ყველაფერი ესა ახლა დააკვირდა თუ რამე იცი რა არის ახლა გავხსნათ ნელ ეტაპობრივად საქართველოს რა კარგად გამოიყენა ქვეყნის დასაქცევად ხალხიც რო შეაშინე ახლა ტურისტები აღარ ჩამოვლენ საქართველოში ხო არ შემოვლენ ხო ჯოგი ხომ შიშარა შესაბამისად ტურიზმის ბიზნესში ვინც იყო რამხელას დარტყმას მიიღებს იცი ხო იყო ბევრი თვით დასაქმებული საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვა ვერ გავიგე რა არის ამ ვირუსთან და რატო აქ საზოგადოებრივი ტრანსპორტი აქ მუშაობს აი ეს რასაჭიროა ხო გამოვიცანთ რომ მით უმეტეს საქართველოში თავინ არ არის ინფიცირებული გავიდა 3 თვე და 600 კაცი ეს არაფერი არ არის და მე რაღაც ვაკაცია მკვდარი ისიც ამოტყობებით გავიდა ერთი თვე ხო გავიდა კაცო ბატონო სახეზე არის ეხლა ეს თავგასიებული მთავრობა რასაკეთებს ამ კოზირს ხელიდან არ გაუშვებს ეს დამონებული ქართველები გაბრიყვებულები არიან და ამასობაში მიშა იქით გადაისროლეს რითაც საქართველოში დაჩაგრული ხალხის გულს მოიგებენ და ისევ რესტავრაცია პოლიტიკური ანიმაცია და რესტავრაცია მოხდება ამ პიროვნებისა რითაც ქართველი მოითხოვს ამის დაბრუნებას და არ გაგვიკვირდეს რომ ეს ისეთივე ზარზემით მიიღონ როგორც ედიკა მიიღეს ქვეყნის დამაქცევალი რომელსაც ყველა აგინებდა 99 წელს ასეთია ქართველების ცნობიერება გადაჯექი გადმოჯექი ერთი პიროვნება არის მაინც განსაკუთრებულად ვადევნებ მის ცხოვრებას ხალხს მოკლედ ედიკასთან ხო ედიკას მერე გამსახურდიასთანაც იყო გამსახურდიას მერე ედიკასა მერე მიშასთანაც იყო მიშას გაექცა ოცნებასთან არის ეხლა არ ვიცი ვისთან წავა. აი ეს პიროვნება უცნაური ტიპია რა. ყველა მთავრობასთან შეეტენა და თავისი სოცმდგომარეობა ყოველთვის სტაბილურია. ესე იგი, ვიმეორებ გამსახურდიასთან, ედიკასთან, მიშასთან და ეხლა ოცნებასთან. ნუ ბიძა ოცნებასთან. აი ამ კაცმა 4-ვე ის მოიერა. მარტო ეს არის ესეთი? ეს მე რაც ვიცი. რასაც ყუთვაყოს არ ვადევნებ. აი ეს რატო აქ ქართველს აი ესე იცი? ხამელეონები და რატვინი არის არც ერთ გული ხარ? არა ბიჭო რაღაცა მაინც ვიყავი რა როგორ შეიძლება ეს იყო კუჭისტი როგორ ახარ ესე აი მთლიანად ეს სცენი ჭირს მოსახლეობას და სადეჩაც ქრისტიანობა ხო ერთგულება არის რაღაცის მიმართ ვიღაცის მიმართ ამართმაიდებლებო აი რეზუამაში ყვილი რომ იმართმაიდებელ ხარ ის რელიგიაა ხო რელიგია რა თქმა უნდა ის ქრისტიანობა არის რეებს ბოდავს რა არ ვიცოდე მაინც ეს ვინ არის შეიძლება თქვენ არ იცოდეთ ახალგაზრდა ეს კაცი ხო ვიცი ვინც არის კაცო რა თქმა ამის ლექსები ხა გიშპოეტა რა თქმა როცა გოეთე და დანტე და პეტრარკა და ისენია და ქართველი სამყარო რუსთაველი გურამიშვილი ვაშა გალაქტიონი და რომელიც ჩამოვთვალო თუნდაც ეკატერინე გრანელი იოსებ ბაქრაძე თუნდაც პოეტები ესე უამრავი გამოცემულია 15-16 ტომი 17 ტომი ქართული პოეზიისა ანა კალანდაძე და ასე შემდეგ თუნდაც იზა ორჯონიკიძე რა თქმა ახლა ამის გიშპოეტობა მინდა მე ამ სულელის გრამტვინი არა აქ როგორ არის ეტენება და ეტუნა აი გახარიას რო უყურებს მშვიდდება ამას იძახის 82 წლის ბეყე კაცი გახარიას რო უყურებ მშვიდდები და ეს გათახსირებული სააკაშვილი ესე იყვნენ ედიკაზე გული გაუწყდა მამას სააკაშვილი რეფორმებს რო დაამთავრებს ზარზეიმით ამასობაში დაქცეული საქართველოში ხსენელადაც მაგას მოგვივლენენ და ასე დავრჩებით იმ სიტუაციაში ხო რომელსაც რუსული სიტუაცია ყო მოკლედ ეს ტერიტორია რუსების არის თუ ამას გავაცნობიერებთ გვეშველება განა რო ვაცნობიერებ ამას ხოც გაცნობიერება წინა ბიჯი არის უკვე გამოსავლისა ქართული ვერაცნობიერებს ქართული შეიძლება რა ეს კი აღიზიანებს ყველას ქართულით დავაქცევთ გამსახურდია ქართულით დააქცია ყველაფერი არ არის სწორი ედიკა რო შემოვიდა შეამსუბუქა მაგრამ ბოლოში გახსოვს ეს არ მოეწონათ და მითითება იყო გაქართველდი და გაქართველდა ამან გამოიწვია არეულობა და
შემოგვიგდეს სააკაშვილი. აი ეს არ გაქართველებულა, ამან ევროპულობა დაიწყო და ამან გახლიჩა საზოგადოება. ევროპა არ გვინდა, არც რუსები არ გვინდა, ნეიტრალური გვინდა. აი ეს უფრო აწყობს რუსებს, ნეიტრალური გინდათ, აღმოხდებათ სულ ევროპისკენ არ წახვიდეთ. არ ჩემთან. ვის უნდა ახლა წურბელები დაისვას კისერზე. ხო იცის რუსებმა რომ ეკონომიკური თვალსაჩინო საქართველოს წურბელა არის. აბა ის გამკეთებელი ახლა ეს თუ არ შეისწავლეს მაგემა რა არა, არას ვაკეთებთ საბჭოთა კავშირის დროს. ყველაფერი უხარისხოს უშვებდით. ყველაფერი წუნდებული იყო და ჩაწყობით და რაღაცებით გავდიოდით წინ. ხარისხის ნიშანი რომ მოგცეს. არაფერი არ ვარგოდა ჩვენი. ფეხსაცმელები არ ვარგოდა. ტრუსიკები გამოხეხილი ექნებოდათ. იმხელა სქელი ზოლი დაყვებოდა. ერთი ტოტი მოკლე იყო, მეორე ჩემი თვალით რაც უნდა იმას გეუბნები. ზღაპარს არ გეუბნები. პალტო სახელული მარჯვენა გრძელი იყო, მარცხენა მოკლე იყო. ღილებიც აი კოსტუმს რო კერავდნენ ვერ ჩაიცმევდი. დაიკუზებოდი, უკვე გაიხეოდა. ფეხსაცმელი ორ კვირაში დაბარჯული იყო. აი რას უშვებდნენ ხარისხიანს საქართველოში? არავინ არ ყიდულობდა საქართველოს ნაწარმს ქართველები. დასავლეთიდან ბარგები, შემოდე პოლონეთი, ბულგარეთი, რუმინეთი, იუგოსლავია და თუ ხელი მიგიწვდებოდა ბრიტანული და გერმანული ფინური ახლა მაგარი იყო. ფინური ავეჯი. საქართველოს ავეჯი იყო ისეთი, გადაბრუნდებოდი იქით ამ ხარიკო და ჩავარდებოდი. ფეხი მოტყდებოდი. ავეჯის კომბინატი რო უშვებდა ვითომ, მაგრამ ხალხს არ ქონდა ფული და აი სოფლელები ყიდულობდნენ ამ ფეხსაცმელებს. სოფლელები ამ კაბებს, საწყლები მაგრამ ელიტა ქართული ესეთი ამას როგორ ჩაიცმევდა ხა ქართული კოსტუმი ერთ ზომაზე რო იყო თითქოს და ჩაფართხუნებული დადიოდა. ჩაფართხუნებული შარვალ კოსტუმი იყო ქართული. ნაჭერი იცოცხლე მაგარი ნაჭერი ხო ჩვენი არ იყო კაცო. საბჭოთა კავშირი დიდი იყო და მოდიოდა და მაგარი რაღაც ნაჭერები იყო ბუნებრივი. მაგრამ ვერ კერავდნენ სახელმწიფო. ამიტომ კერძოთ ვინც ირგებდა ამას, კერძო მკერავები იყვნენ, ფეხსაცმელის იმის ამის ატელიები და ძვირიჭდებოდა ესა. დასავლეთიდან შემოდიოდა ყველაფერი ფეხსაცმელები, ფინური რა კარგი იყო, გერმანული, ბერე სპორტული. არაფრად არ მოგდა ჩვენი სპორტული დასაცმელი. ეს იყო საცოდაობა რა. არაფრად არ მოგდა ჩვენი სპორტული ბურთი. ვერა ველოყები გადმოსკდავი ქონა, ჩაიჩვდებოდა ის. მე ბურთი იყო კვადრატი. მრგვალი არის. მრგვალი ბურთს ვერ უშვებდნენ რა. ამიტომ შედარებით რუსული უკეთესი. ჩვენ რა ქონდა აი ამიხსენით. ნაწილები მოდიოდა და ვაწყობდით და აწყობა ხო იცით როგორ იყო ბავშვი დაუშალოთ რაღაც ხელს აწყო და მე აწყობინოთ და სათფეხია სათხელი თოჯერა ვერ გაიგებთ. ამ წყობებიც კი არ ვარგოდით ჩვენ და რამდენი ხანს ამ წურბელებს ინახავდნენ. ჩაის ყრფები ეს ჩვენ ჩაი იყო. ელიტას თავისი ქონდა ეხლა და მკაცრად და პირველი ლიმონათის იმიდან პირველი მოხსნა მთავრობის არის მთავრობის ლიმონათი დაყვეს. ჯოგის ლიმონათი სხვა იყო, მთავრობის სხვა იყო. შოკოლადი ჯოგის სხვა იყო. მთავრობის სხვა იყო. რძის კომბინატიდან პირველი მოხსნა ელიტა კომუნისტების იყო, დანარჩენი ჯოგის იყო. ამიტომ ნახეთ ეს წურბელა კოლაფსი რომ მოხდა, წურბელები ჩამოიშორეს რუსებმა, მაგრამ ტერიტორიაზე თქვა არც იფიქროთ რა. აზერბაიჯანს უთხრა სასომხეთს არც იფიქროთ. იყავით თქვენთვის. ტერიტორია ჩვენია. რომ არ შემოვიდეს ვინმე სხვა. თუმცა შემოვიდა ვინმე? არც აზერბაიჯანში შესულა ნატოს ჯარები, არცად საბჭოთა იმაში ნატოს ჯარები არსად არ არის შესული. ბალტიისპირელი გასაგები იქით გავიდა შემორჩა და ისეც გულზე რომ ეკლათასებს რუსეთს გონიათ ეს მოწონთ. შეიძლება იქაც აამუშავონ იდეოლოგია და დაბრუნება მოითხოვონ უკან ხალხმა თავისნებით თუ მოითხოვა დამთავრდა. გამოეყოფ იმას. ომს ხარ და უწყებ. ეს დროის ამბავია. ამიტომ ჰეგემონია ტერიტორიაზე ყველა იმას ახასიათებს, რომ თავისი ჰეგემონია ავრცელოს თავისი ძალაუფლება და რაც მეტი ტერიტორია გაქვს, უფრო მდიდარი ხარ. ყველანაირად. ბოლო-ბოლო გჭირდება რა, თქვა ადგილი, საქართველოს ადგილი სასაფლაოდ გამოვაცხადოთ, რუსი სიტყვაზე ვიძახი. მერე წყლებია, რაღაცები, გამოიყენებს რა, აი რაღაცებია, ხო, ჟავე წყლებია, რაღაცები. ვის არ უნდა ხა ტერიტორია ჩაიგდოს ხელში? ვის არ უნდა ორი ოთახი რო აქვს, მესამე მეზობლის ოთახი დაიადოს? თქვენ არ შეგიმჩნევიათ ეგა, რომ ორი ოთახი რო გაქვთ, მესამესაც ნატურლობთ. სამი გაქვთ, მეოთხეც აი არ დაშავდებოდა. მერე ერთი ოთახი რო ქონდათ და ნატრულობდით რო გაავსეთ ხლამით, მეორე ოთახიც რო შეიძინეთ, ახლა ისეც ხლამით გაივსო. და ტევა ადგილი არ არის, სარდაფში ჩაიტანეთ ყველა, იქაც გაჯეჯგილია ყველაფერი გჭირდებათ, არ გჭირდებათ. არ შეგიმჩნევიათ ეგა როგორ შემოდის ჩვენთან ეს ნივთების და ნივთების ტყვეობაში ვართ რა. ასეთია ცუდადაცემული ადამიანის ბუნება შემოკარგება. დაავდებთ ბარაყინა სახლს და მოვლა არ შეგვიძლია. ვეჯიბრებით ვიღაცას. არ გინდა ეხლა ბარაყინა სახლი, იატაკი მოწმინდო, მოსამსახური არ აკავს. ბარაყინა ეზო, ბარო და თოხნო, მოსამსახური არ აკავს. არ მინდა, მე მიხდე არ და მაინც რა გავყიდოთ. ეს სურვილი ყველას აქვს სტეიტმენტივით რო არის რა, რომ აი მან და მაინც პრადო უნდა გქონდეს ან რომელიც არის, რა ვიცი, საქართველოში რა არის მიღება, ყველას თავისი პეპლები ყავს ხო? ჩემთვის ახლა ეს ტრანსპორტია გადაადგილების საშუალება, დიდად სულ ერთი თავარი კომფორტი იყო, არ დავიღალო და არ მაჭანჭყალო და გული არ ამერიოს. მან კიდე როგორ არის? მოდაში ეს არა. მოდაში ეს არის. ამის გარეშე შენი სტატუსი ცოტა ირყევა. სტატუსის გამაგრებისთვის საჭირო ის ანტურაჟი,
მატერიალური ანტურაჟი იგულისხმება, თორე ისე შენ დაკარგავ ხიბლს. აი ჯოგის ცნობიერება როგორია, ესე უყურებს. დიპლომი რა გაქვს, სადა ამთავრე კურსები სად გაიარე, ენები იცი. აი ენები იცი, ერთი ენა იცოდეს ადამიანმა, ღმერთის ენა თუ იცი, როგორ წაიკითხო. ღმერთი რას ეუბნება, მაშინ ხარ მცოტა, თორე ენები რას გიშველის. ან ნაგავიც ხარ, ის ნაგავი იქნები ბოლოში. აი ესეთი სიტუაციებია მეგობრებო, ამ სააკაშვილთან დაკავშირებითაც და საერთოდ ქრისტე სადაც არის, იქ რელიგია აღარ უნდა არსებობდეს. მართლმადიდებლური რელიგია ეს ქართველების სულის ამოსახდენი რელიგიაა და ამავე დროს ხორცის გასატყავებელი რელიგია. რატო ვართ ჩვენინებით მაგ რელიგიაში გიფიქრიათ? ძალით ხوار მიგვერეკებიან. აი ხო ძალით არ ერეკებიან. უცნაურია რა. ადამიანი თვითონ მიდის. როცა აქვს ბიბლია, ღმერთი ელაპარაკება. აგერ ძვირფასი ის არის ქრისტეს დახასიათება ყველგან. ამის მაგვირად ეს გვერდზე გადადო და იოლ გზას დაადგა. ტაძარში მიდის და გონია ეკლესიურია. პირჯვარსო გადაიწეს ამაშუკელი გონია ეს არის ქრისტიანობა, გონია ეს. პირჯვის გადასხმა ეს რა ვიცი. ეს არცეთ პირველ იმას არ ახასიათებს ეგ არსად არ წერია ეგ რა. ეს ხო შემდგომ შემუშავებული წესებია. სახელმწიფო რელიგიათ რო იქცა, დარღვეული იქნა ქრისტეს მითითება. ხო თქვა არ შეიძლება რა ეს. ამაშუკელმა ბიბლია საერთოდ არ იცის. არც გადარჩენა აქცა მისთვის რწმენა არის შიოლაშვილი, იმიტომ რომ ასოცირდება კომუნისტებთან, ასოცირდება ძველ ცხოვრებასთან, ასოცირდება გადარჩენასთან და ქართველობასთან. და მაგან არის ის რომ ქართველებთან ასოცირებას მტერი ყავს კერპის სახით, არ შეიძლება ღმერთმა თქვა, თუ ნაციონალიზმში დარჩები, დაიღუპები. ისრაელის მაგალითი იყო, იუდაისტური რელიგია ნაციონალური იყო და 70 წელს რომის მხედრონება მიწასთან გაასწორა და გაიფანტნენ. მაგალითია ბიბლიიდან. ისინი ეროვნულები იყვნენ. ქრისტეს არ იღებდნენ და ყველა ის ხალხი, ვინც თავის წიაღიდან გამოვიდა და ქრისტე მიიღეს, მტრებად გამოაცხადეს. როგორც ჩვენ მართლმადიდებლობამ გამოსული ქრისტიანები მტრებად ვართ გამოცხადებული და შერაცხული რომ ჩვენ ქართველები არ ვართ. ვინც არის ასეთ საქართველოში? ყოველ შემთხვევაში ჩემ თავზე ვიტყვი, მე ხო ესე ვარ აღქმული, მაგრამ მე მტერი ვარ ქართველებისა. სასწაულია პირდაპირ. ამ ხელაზე უნდა გქონდეს თავი გამხმარი, რო ეგა თქვა რა. ქაგებაში არ ახარ. ვინ არის შენი მტერი? არის სატანა, შენი მტერი, მე რა შეში ვარ. ამიტომ ჩვენც მაგ ტომიდან გამოსული მართლმადიდებლობიდან და გამოსული ვართ და დევნელები. ვინც გამოდის მანდან მართლმადიდებლობის ქართული წიაღიდან, როგორც კერპის წიაღიდან გამოსვლა, თორე ენა კი არ დაგვიკარგია და ღირებულებები მაღალ ხარისხში აგვიწევია და ქართველების ღირებულების მაღალი ამწევი ვართ ქრისტეს მეშვეობით და არა ის რომ მტრები ვართ. დაახლოება ქრისტესთან და არა ამ ანტიქრისტიასთან, რომელიც ანტიქრისტიანული ტაძრები არის საქართველოში. ქრისტეს საწინააღმდეგო ტაძრები, ამის სათავეში კი სატანა არის. ესე იგი მრევლს უმზადებს ქართველ მრევლს თუ ხვალდაზე მოვიდა ანტიქრისტე, ჩაეხუტებიან. მაგრამ აქამდე მიაღწევს ქართველი, იქნებ ფიზიკურად სულ გავნატული. ანტიქრისტე არ ვიცი როდის მოვა. რიცხვები არ არის, მაგრამ თუ ასე გაგრძელდა, ქართველი ერი თუ აღარ იქნა, ვიღას ამზადებს ეს მართლმადიდებლობა მე ვერ გავიგე. გამოდის რომ ვერც ანტიქრისტეს უმზადებს შესახვედრად, შესაბამისად რასაკეთებს მაშინ? განადგურებისთვის ამზადებს. რათა უახლოესი მტრები, რომლებიც გარს გვახვევია ჩვენი ტერიტორია წაიღონ და ქართველები გაანადგუროთ. ისე კი ეს დღესდღეობით სრულდება. ქართველები იწრიტებიან, ნადგურდებიან, ნიჰილისტები ხდებიან, ცხელი ჩაქნეულია ახალგაზრდობაც, შიმშილობაც უკვე ფასები აწეულია, მაღალ დონეზე და დაბორკილი არის მოსახლეობა. სოფლები დაცარიელებულია და სრული ანტაგონიზმი არის შიდა ანტაგონიზმის მოსახლეობაში. და ასეთი მთავრობა კიდე დასაქცევი მთავრობა რა გვინდა მთავრობა დასაქცევი. მთავრობა არის ჩვენი ხელი, ფეხისა და იმის თავი. მოსახლეობა ირჩევს, აფინანსებს დროებით, რათა მან საშუალება მოგცეს, რომ ცხოვრება გაგვიუმჯობესოს. პირობები შექმნას, მეტი არაფერი. დანარჩენ ჩვენ ვაკეთებ. და მათ პირობები კი არ შექმნას, ყველაფერი დაბლოკეს. ესე იგი, შესაბამისად მოსახლეობის დამბლა დაეცა. სოციალური, ეკონომიკური და თუნდაც ფიზიკური. აი, ექიმები ამოიყენეს გვერდზე, აშინებენ ხალხს, აჩვენებენ როგორ არის რა, კარგით ერთი. აი ეს მოკლედ რო ვიცოდეთ ჩვენ და არ ვიყოთ ილუზიაში, პერსპექტიული ჭრილში საქართველოს რა ელოდება. და მონაწილეობენ მან და ეს ხალხი ხლა, სააკაშვილი რო ამათი ჯილა არის, ეჭვი არ შეგეპაროთ. ხო, მათ სადაღიზარდა იცით მაგის ბიოგრაფია? იცით იქ როგორი წესებია? გადაუხვევ მარჯვნივ, მარცხნივ გაგაგორებენ. მის საქმეში უნდა იჯდე და თუ ბოლომდე გაიტანე, ერთი ასეთი იყო ეთიკა, რომელმაც გაიტანა. მჟავანაძეც გაიტანა, მჟავანაძეც მე მოსკოვში, მათ თავიანთი კაცი იყო. ვინც ესე გაიტანა, ის დატოვეს. რაღაც პენსიით უზრუნველყვეს და ყველაფერით, მაგრამ ვინც არა და გააგორეს. ვინც აუხიპიშთა გამსახურდიას სახით, იქით დუდაევის სახით იყვნენ, რა ესეთი უცებ მას შენი ბრძანებელი სააკაძე გეგონა? გახსოვთ სააკაძე როგორ მოტყუდა? როგორ ეგონა რომ შახის პირველი კაცი იყო და რა იცოდა რომ მის ზურგს უკან შახმა დაიბარა პრო ესეთი პიროვნება და უთხრა თვალყური გეჭიროს საქართველოს ტერიტორიაზე ამ პიროვნების მიმართო და აი ეს მისცა თავისი ბეჭედივით რაღაც ის აი ამას ყველა დაექვემდებარებაო.
ეს უფრო აღმატებული იყო ვიდრე სააკაძის. და როცა საქართველოს საზღვრებს მოადგა და ჩანაფიქრი ქონდა ასეთი რომ ჯარებით გაენადგურებინა ეს შემოყავს მტერი შენ ტერიტორიაზე გინდა რომ გაანადგურო და უკვე აღარ ებრძვი. გახსოვთ ალბათ ერთ-ერთმა ყორჩიხა ხანმა საუბრძანა ამ შახის მიერ განცემულკაცა წადით და თვალყურიადევნეთ ამას რომ არა მე სააკაძეს ვემორჩილებიო და თავი მოკვეთეთ მაგ მოღალატესო მას შენი ბრძანებელი სააკაძე გეგონაო. ზუსტად ესე ვიქცევით ისტორიას ახლა ვითომ სწავლობენ რა არაფერი გაკვეთილები არ გამოაქვს იქიდან და იცით რამ დაუპა სააკაძე გმირად რატო არის შერაცხული ეს ამბიციური პიროვნებები გმირად რატო უნდა შევრაცხოთ ვერ გაუყიათ თავიანთი თანამდებობები და ჩვენ რა შუაში ვართ. ასე რომ ეს უნდა ვიცოდეთ ეს შენი მართლა გეგონა რომ შენი ბრძანებელი ევროპა ამერიკა არის ეს რა იქნება აგენტი ხარ შეგზავნილი ამერიკაში უშიშროების კომიტეტი ძლიერი არის თუ პირველ ადგილზე არა ჩამოუვარდება ცერეუს უშიშროების კომიტეტი თუნდაც დღევანდელი რუსეთის დაზვერვის სამსახურები ერთ-ერთი ძლიერი მეტი კი არაფერი არ შეუძლიათ ამებს იპარავენ ყველაფერს გარედან და აკოწიწებენ ცხოვრებას ძალიან ძლიერი ორგანიზაცია ამათი ბრიტანეთის სადაზვერვო ისენი ცერეუ და ისრაელის ძალიან ძლიერია რუსები მე მგონი ყველას ასწრებენ ყველგან ყავს თავისი აგენტურა და ახლა ეს თუ არ ვიცით ახლა ჩვენ რა ბრძოლები მიდის სოფლიოში მაგარი დებილები ყოფილოთ ახლა სააკაშვილის ვერასოდეს ვერ მივიღებ მე როგორც საქართველოს სახელმწიფოს ლიდერს ეგ კრემლის თანამშრომელია და ყველაფერს ისეთ საკეთებს რომ მოსახლეობა განადგურდეს რაც სახეზია აგერ ამდენი წელია რის ევროპა რა ამერიკა ერთი თუ ძმა ხართ ერთი რა ამიტომ საბჭოთა სივრცეში ვიმყოფებით ისე ვინც მან ცხოვრობს და ცნობიერება სანამ არ გამოცვლილა ცნობიერებას გადაყვება ყველა ახლა სააკაშვილო ოქროს მედალზე რო სკოლას დაგამთავრებინებენ მე კიევში საერთაშორისო იმას აივლიან კურსებს მე რამოდენიმე წელს რაღაც ოფიცრის კურსები რო გაკაკებეს და დაგაფიცებენ და ბიძა გენერალი ყავს ვის სამსახურში იქნები რას ლაპარაკობ ხელი დაუკარებელია დაიჭირეს საქართველოში ქართველებს უნდათ მაგის დაჭერა გასამართლება დაიჭირეს ბრძანება არ იყო და გამსახურდაზე ბრძანება იყო მოკალით თორე ისე ვერ გაპეტავ რა სააკაშვილის დაჭერა ხო ერთი წელი კიდე გახსოვთ ხო კიდე პრეზიდენტად და მოიხადა პრეზიდენტობა და გაუშვეს. არავის არ დაუჭერია და რო გაუშვეს, ინტერპოლში იმას აკრეს. იქიდანაც ამოიღეს. გაუშვეს და ცოტა ხანი კურსები ისევ ამერიკაში გაიარა, მე იქიდან უკრაინაში გადაისროლეს. გუბერნატორად ააქოთა სიტუაციები, ვიღაცებთან კონფლიქტი შევიდა, მაგრამ დაინიშნა კაცი, რომელიც მითითებით, კრემლის მითითებით უთხრა, ეს კაცი დაგვიბრუნე რა. მოქალაქეობა მიეცით. იმიტომ რომ საქართველოში ესეთი ბრძანება არ გაიცემა. იმიტომ კი არა რომ ვერ დაიქვემდებარება ბიძინა და ვინმე. არა. საქართველოს ტერიტორიის დაპყრობა რუსეთს უნდა და რატო გამოასწორებს მათ მდგომარეობას? პირიქით ხელი შეუწყობს აკოთებულ სიტუაციას. ამიტომ ყოველთვის რუსები შემოგიზავნიან ჩვენ ამკოთებლებს. ჩვენ ეს უნდა გამოვიცნოთ. მოსახლეობა ვერ იცნობს ამას. ამკოთებელი გამსახურდია, ამკოთებელი შევარნაძე, ამკოთებელი სააკაშვილი, ამკოთებელი ბიძინა არასოდეს არ გამოუშვებს დამლაგებელს. ეკონომიკურს რო გააწყოს ყველაფერი, ქარხანები გადმოიტანოს თუ არის. რამდენი ქარხანა იყო კაცოთებელში ხო? მან რო აიწყოს თქვა მერსედესი, რა არ შეგვიძლია თადებილები ხომ არა, რაღაცას ხო ვაკეთებდით, მაგრამ არ ქონდა კაი დაზგები. ეხლა და კაი აპარატურას დადგამენ და აღარ იქნება ცაცალი ტოტი აწეული და ტროსიკსაც კარგ შეკერავენ, ხო? მანქანა გააკეთებს ამას. რატომ არ ხდება ეგ ამდენი ხანი? და ტურისტად გამოუაცხადეს იციან რომ ტურიზმით რომელი ტურიზმით ქვეყანა ნადგურდება ტურიზმზე სამსახურში ვინც იყო დაკავებული შეჩერდა ყველაფერი და დამთავრდა მათი ამბავი შიშით ახლა კარხანს მათ არავინ ტურისტი არ შემო თუ ეს შიში არ მოხსნა საერთაშორისო მათ თქვას რომ მაგრამ რა ვიცი შიში რო გაბატონდება მოსახლეობაში იცით რა ძნელია ვინც მოხდა მაგალითად თვითფერნავში და ბეწვზე გადაურჩა აფეთქებას იმან ისე შიში იწვნია რომ თვითფერნავში ვეღარ მიაკარეთ ელვის პრესლი მაგალითად როცა განიცადა დიდხანს აეს რომ ტრიალა ამ თვითფრენა ვერ დაჯდა გახურდა რაღაცა ძალიან დიდხანს თვითფრენაში აღარ ჩდებოდა. იმიტომ რომ შიში დაილექა მასში. ვინც ლიფტში ერთხელ გაჭედილა და შიში უჭამია, ის ლიფტით აღარ დადეს. ეს უნდა გადალახოს მაგამ მთელი რიგი რაღაცებით, იმიტომ რომ დაილექა შიში და ეს არის ძლავრი მამოძრავებელი მოვლენა თუ რაღაცა რა დავარქვა არ ვიცი და უკვე როგორ არის სიტყვა ლიფტით და ჩაიკეტება, აი ეს ამოტივდება. ვაიმე რომ ჩაიკეტოს. ვისაც აქვს ჩაკეტვის ხო კლაუსტროფობია, ვისაც აქვს კლაუსტროფობია, სწორედ მაგას გულისხმობს. და ესეთი ტიპი თვითფრენაშიც ვერ შედის, იმიტომ რომ იკეტება ყველაფერი, კარები არ იღება. ტუალეტის კარებსაც არ კეტავს ეს. შიზოფრენის ფორმები ესა და ამინ არის დაზღვეული. ყველას თავისებური შიზოფრენი ფორმა აქვს ადამიანებს. ამიტომ აი შიში რო გააბატონე, თან სოციალური დისტანცია ხლა. სოციალური დისტანციით როგორ ვიაროთ ხა 2 მეტრიდან ვილაპარაკოთ? ეს რაღაცა კრეტინიზმია. და ამას ბოლომდე განახორციელებენ. მან ტურისტი მის შემოვა. ჩვენ ტურისტი ზირთადად რუსეთი, უკრაინა, ბელორუსია, სასომხეთი და აზერბაიჯანი იყო. აქ-აიქ მოკინკილე ევროპელი აღმოსავლეთი. ახლა დიდი
ლაშქრობა არ იყო ამერიკიდან და თქვა გერმანია საფრანგეთი დიდი ლაშქრობა აქ აი გაკვალარეული გერმანელი შემოწანწალდებოდა მათ მთების მოყარე და კავკასიის რაღაც ეგზოტიკური იმით ხო თორე ძირითადად დამსვენებლები ჩვენი ზღვაზე იყვნენ აზერბაიჯანელები სომხები უკრაინელები რუსები და შემოვლენ ეგენი ასე ნახეთ როგორი პრობლემის წინა კორონა არაფერი პრობლემა არ არის იმიტომ რომ საქართველოს მოიხადა ნოემბერი დეკემბერი იანვარი ბევრმა უდიდესმა უმრავლესობამ მოიხადა ეხლა რომ დაფიქსირდა ეხლა იხდიან ვიღაცეები ბევრი საუბარი მიუძღვენი ჩვენ ამას და დისკუსიაც ხონდა და მოსაზრებებიც გავინაწილეთ ზოგმა თავისი დაამატა გახსოვთ ეს და ბევრი რამე გამართლა რაც თქვით გამართლდება რა თქმა მაგას ლაპარაკი ამხილა საქართველოს იმით რომ ევროპამ გადააჭარბა ეგ ამიტომ არავინ არ დახუცილა ჩვენთან გაჯიქებული მართლმადიდებლობის გადამკეტე თუ გადაიხოცებოდა მართლმადიდებლობის ბოლო მოიღებოდა ორივე გვაწყობდა ერთიც და მეორე დავიღლევით სამაგეროთ მართლმადიდებლობამ კარგად გაიბერა აი ნახეთ აი კოვზების თხრამ და იმან სასწაული მოახდა და უფრო ილუზიაში ეყავს მოსახლეობას ეს მზადდება რომ იცოდეთ დაგიმშვიდობებით აბა კარგად და დიდი მადლობა